მეც ვერასოდეს ვერ გაძლევა ნორმალური ქრისტიანი ადამიანი. მუდმივ მიზიდულოზე. სულ გინდა რომ აქეთ. გინდა სახლში იყო, მაგრამ ამავდროულად სახაც ვერ გეწევა. ეს შენი სახლია მეორე. იერუსალიმი მაცხოვრის დიდებული ტაძარი. ეს რამდენად. მაგრამ ეს შევა კიდევ ერთი. ადას ავიღე ქრისტიანს. Sorry, Yerushal, Spiroval, Dedebu. Thomas, Sakurav, Shreni, Maskoris. Sorry, Yerushal, Kristas Garashi, Arapel, Arapel. Kristas Tanya Tatki Kolapel. Nemshidoda bi Yerushal, Maskoris, Mas Memolak Shepard Randeda, Mertma Ismir Chani, Medrebaru Klav Momakoto Sandeda, Arapel. ეს არის ქალაქი, რომელზეც ვერასოდეს ვერ ეთქვი, რომ ის ნახე.